მასოთ ელემაყურებ. რუსთავი ორი და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო, სახალისო და გასართო შოუს. გააცინე და მოიგე. Როგორც ხედავთ, სახალხო განწყობა გრძელდება და ჩვენ დღეს ბოლო გადაცემა გვაქვს, სადაც მიიღებენ მონაწილეობას ის ადამიანები, ვინც უკვე 400 და 1000 ლარი მოიგო ჩვენს გადაცემაში. Ამის შემდეგ ჩვენ დაუბრუნდებით ჩვეულ რიცხვ ცხოვრების, შეგიძლიათ გამოაგზავნოთ თქვენი მონაცემები ელექტრონულ სამარხზე. გააცინე ზაღუკა რუსთავი ორი წერტილი. Ახლა კი დავწყოთ. ჩვენი ჟიურის წევრები ალეკო მალხაზიშვილი და ვანო ჯავახიშვილი. ხო? გამარჯობა. რა რიცხვია და ჩვენთან მაინც ახალი წელია ხედავთ. ვიღაცა ესე ჩავჯი. ნიკოლოზ სადა ხო არის? არა ბიძე? K-pop-ს ახალი წელია და მაგისთვის ჩვენ რა ადამიანები არა ვართ არ ვქენ. ჩვენ არა ვართ ადამიანები, მოდით შევთავთ. მოდი ესე ვთავთით. არა ვართ ჩვენ ადამიანები. ჟიურის წევრი ადამიანი არა. ადამიანი არა ეს. როგორ ახართ? კარგად, თქვენ როგორ ახართ? რა ვიცი, აი ესე რა, აი ვიდით ნორმალურად, როგორ ხალხი კარგი ხალხი ჩანს? კარგი ხალხი ჩანს, ამბობენ რომ მოვალთო ყველაო, კარგად ვიქნებით. ანუ დღეს ვიცინებთ ეს. დღეს ვიცინებთ გარანტირებულად, იმიტომ რომ 1000 ლარის მოგება ჩვენ გადაცემაში როგორი რთულია, ვიცით 400-საც, ამიტომაც ელიტა ვახსენეთ. ანუ დღეს საუკეთესოები არიან, საუკეთესოთა შორის. კი. ნუ ნახოთ ეს როგორ საუკეთესოები იქნებია, შეინარჩუნებენ ამ სტატუსს თუ არა. თავრა, თქვენ როგორ განწყობაზე ხართ ეგ მითხარით? ხო, გესმით რომ რთული დღე გველის. არა, რთული მისია. მაგრები მოდია. ხო, მაგრები მიძლიერები არიან. ნახავთ ეს ამისად პერიოდში ნაბახუსევი და რაღაცა თულად. ხო, გვაქვს კი, ხა ვერ დავკარგავთ. ამიტომ ცოტა ესე მობილიზებულად დროსაც. ანუ უფრო თავდაჭერილები ვიქნებით, იმიტომ რომ იუმორის ხარისხი დღეს მაღალია. ამიტომ სიცილის ხარისხიც ისეთია, ცოტა შემცირებული, ანუ უფრო აქტიურები არ ვიქნებით, ხო, რომ ვთქვა, რომ იმიტომ რომ ფულს გავცემთ, ხო, რეალურად. მოდი ვცადოთ თუ გინდა, აი გაგვაცინე, გაგვაცინე. ცა 100 ლარი, 50 ლარი, 50 ლარი ჩვენი. ესე არ გავაცინე. ესე. მე გთხოვთ დაიკავოთ თქვენი ადგილი და შევხვდა ძალიან საინტერესო და გასაგებია. მეგობრებო, ვინც არ იცის თუ რა არის ეს, ასეთი არ მოიძებნება, მაგრამ თუ აი შევთხოვით მოიძებნე, რომ მე ვხსნი, ეს არის ბორდი, მე შევარქვი ასე. აქ არის მონიტორი, შუაზეა გაყოფილი, აფიქსირებს ძვირფაში ჟიურის სახეებს, ასე რომ ღიმილს ვერ გავამაპარებენ, რაც არ უნდა მოხდეს. აქ არის სამი ღილაკი: ლურჯი, თეთრი, წითელი. ლურჯი ნიშნავს, რომ დროისათვლა დაიწყო, თეთრი, რომ ერთი წუთი ამოიწურა, წითელი, რომ გაგვეღიმა და ფულებს გავცებთ სეიფიდან. ხო? ყველაფერი გასაგებია. გადაამოწმეთ სეიფი, გადაამოწმეთ. კი. კი, კი. არის. ყველაფერი ადგილზეა. შეგვიძლია დავიწყოთ. პირველი მონაწილე ირაკლი ბასილაძე. კარგად ჩვენ? არის, დაგვიანებით გილოცავ. ყველაფერს გისურვებ. ყველაფერს იყავი კარგად. მეცნიერა ჯავრცელად. რამდენი მოიგე წინაზე? 400. 400. ნუ დღეს 1000. და დაკმაყოფილდი ხო წინაზე? ახლა კიდე უფრო გამდიდრდე. ახლა 400. ახლა 400 კიდე. ანუ სტაბილურობას ჯობია, მაგრამ ის 400 ლარი არაფერია იმასთან შედარებით, რასაც ირაკლი მიაღწია გააცნია და მოიგეში გამოსვლით. ის გახდა კლაპ შოუს რეზიდენტი, რომელიც გადის კომედი არხზე. აპლოდისმენტები მეგობრებო. მიესალმოთ. ძალიან კარგად გამოდის კლაპ შოუში და ნახოთ ახლა აქ. თან ძალიან პოპულარული. რა სურათი გადავიღე ხო შენთან? კარგი. შენია. შენია. კარგი პროგრამა გაქვს მოტანილი. ნორმალური რა. 400 ლარზე მე მგონი იყოფ. 400 ლარზე იყოთ. ანეკდოტებია თუ რა არის? სახალიფლონები, რა ვიცი, სახალხო რჩევები. შენი მოფიქრებული, ხო? კი. შენი მოფიქრება. აი ბიჭია მე მგონი. მე მინახავს და ვიცი. კი. მეხტია. დავიწყოთ? კი ბატონო, დავიწყოთ. მე აუცილებლად უნდა შეგახსენო რახან პირველი ხარ წესები არის 5 წუთი, პირველი წუთი 50 ლარი, მეორე 100 ლარი, მესამე 200 ლარი, მეოთხე 400 ლარი, მეხუთე 1000 ლარი. შენიცი რომ შეგიძლია შეწყვიტო თამაში მოგებული წუთის შემდეგ და წახვიდე სახლში თანხასთან ერთად, ან გააგზელო და თუ ვერ გააღიმებ და კარგო ფული. ეს ყველაფერი შენიცი, შენს ზურგზე გადაგიტანია, შენს ნერვებზე, ამიტომაც ერთადერთი რაც მინდა გითხრა რომ წარმატებებს გისურვებ. 3 2 1 საახალწო რჩევები. საახალწო სუფრაზე გოჭი აუცილებლად უნდა იყოს კარგად შემწვარი, იმიტომ რომ კაი ნაჭერს გადაღება რომ მინდა საძვდიო ეხა ცოცხალ გოჭს აქეთ იქით. საქართველოს ადამიანი რო ყდება მერე აფასებენ, ერთადერთი გოჭია რომელიც ცოცხალის და სიკვდილის მერეთ ერთნაირად ვირიღირს. იმ ხალხის აყურადღებოთ, ვინც ახალ წელს მარხვაზე ხარ, ძალიან ჭკვიანურად მოქცეულ ხარ, იმიტომ რომ ინდაურს და გოჭს მაინც ვერ იყიდეთ ცეცხლის ფასი ადევს. 31 ღამეს თუ არ გექნებათ სექსი, ნუ დაიგრუზდებით. შეკაი ადამიანი მთელი წელი არ ქონია სექსი და ეს ერთი დღეს მოითმინე რამენაირად.
Vanu Javakhishvili-va gaxsna dghevadeli Himili. Subukhebit daiqe, kho? Ki. Shegvaqvareli Neonela, Neonela. 400 lariskena ak upro es ragatsa es. Suqe najrebis, omzadebuli, magra. Nu ise nu izamrom. A aslara aslara. Kho da male davamtavreb am saakhaltsulshevs. Kho. Ise stori strategia ak archeuli, me saertot ar miqurebs Vanozia zetsola. Nahot ramdenat stori strategia. 50 vari shenia amas gilotsa, aplodismentei, megobreba aplodismentei. Gavagzelot. Sami, ori, erti. Im adamianebis saqoradgebot, vints marto xtebit akhaltses, ara ak mishnoloba rogor gaatarebt am dges. Mtavaria meore dges ras mouqebit megobrebs. Tu sakhli akhal tu sakhli ar gakvt da akhaltsels matsiulis qutshi xtebit. Nu gaborotebi dafikrdi telefonis qutis kho arsebobs. Minda mimarto chems mopirdapire korpushi tsore bavshilo tsels mains atsi egmashkhala chota zemotori amoviqvi teli ojakhe. Ai tsmes? Erti. Să medicină se zdoși bici mai da gogom. Îmi deni xani iza sau esro dașvam sătătătul camerașii cigarete mă ugida. Să cartoloși economica mișe da am ucurcăro cu ecanașii calot care bisuni dădga. Matematici olimpiada ze cartol monatiles doping testis chatare bismeres sisxși calculatoria mă ucines. Porjo mi sau antco fosh pacient stauis cala îmi deni xaxani conda axtiliro gaziga uida. Tam care bolia recordi 8 metri de sirbilci, recordi sa autoria 87 de cilis Gigo Papa, romelsac controli origa moekida. Pirul paimaze, Gogo Sarunacco, Niangida, Milk Bila, Ara, Ucelebeli, Amherhit Gagebinor, Zoparkis directorihar. Danșina, când mașaurma, clienți, e namuacama. Cuși în Facebook, se iseguie în șevedir, Zuckerberg, Hrinua Ismoda. Snobil porno varsplavi Michael Stewart-i karieris damtavrobis mere lursmaze chamoekida. Vajishvilma tsoli pirvel ghames imkhela khmaze akivla ro akhal khmashi Stefane moutriela. Eh. Arada kargi iqo me vitsine zalyan martva. Polo rogor iqo Stefane? Stefane moutriela. Stefane moutriela. Stefane moutriela. Tsudebi gamoekid. Gulși vigimodi, ho? Ar, mă martva, ai martva, ce mi ziar ar este? Ar, ai si dar, șeri sa pir mohumro baris, jokei rogarda izvalda, gamoce fine batu, gamoce ne baris, amadam sa, nu e saris, e terticola de setica, se seriozuli. Nu ki de vertu una gaie te bine. Da, ca se egeti gamoce ne ba savituna conoba, nu mi am intimist cum am indero. Sota uprum zlieri, șutkebi, osaci, romem, humro be, poduși. Agram, nu, mădlobis mă zic, adresmis, ძალიან დიდი მადლობა. Ugzanemizatis, kidev, gevorbebit amsineze, mădlobat arăt. Aha, ძალიან კაი გადაცემა არ და ძალიან მომწონს ეს გადაცემა და ნუ ჩემი ბრალი იყო რომ წავაგე იმიტომ რომ ხუმრობები არასწორად ხონდა გადანაწილებული ბოლოსთვის შევინახე და არ მეყო დრო რათა მეჩვენებინა ეს კაი ხუმრობები და მომეგო 400 ლარი რაც ხონდა გაკუთვნილი ანუ რა სიტყვი იაბა ძალიან კარგი ბონატი მე ძალიან მომწონს ეს ბიჭი იმიტომ რომ კარგი ენა აქვს და გადმოცემის უნარი უბრალოდ ხუმრობებში არ გაუმართლა შეიძლება რომ უფრო მეტიც მუშაობა და კარგი ხუმრობებიც ქონოდა ნუ დღეს იყო საშუალო დონის ხუმრობები ისეთი რომელსაც იუმორისტი ძალიან ძნელად გაიცინებს არა ალეკო კი ნუ შეიძლება ჟიურის წევრებში არ გაუმართლა რა ვიცი ჟიურის წევრებს აუტანლებით დავხვდით ისე შეიძლება ახლა კი მე მინდა Mă uit eu simbolul, și ele mai uită să am gândit să mi se erterti simbolul. Erterti pirul limonat, ele romel, zalien, da, guam, ah, sorda, cu el, de ise, da, guam, ah, sorda, roga, da, vii, et film, și ho, oare este? E, mizase, valikici, și ele mai uită să, ise, ki, vieci, slav, care se lipsește, apoi, ce vede. Am ajuns, bagam, am ajuns, bagam.
Patoni Viacislav, pirda pir kinematografia și ca. Ai, tu ai ce? Ano, Mr. Dzidza și gada uiret. Sfașul este hlad zgadis, Mr. Dzidza, da, Martla, armate buli gamot gada. Talia. Și egizi liat mi brzandet, paușe bica Ihuanu, ca al sa saciu caria. Da, da, am și eu nivrat, tu mașe, este ti epizodi, Paton ma, Viacislav ma. Iskiera, ti trebuie și ce, Richard? Paton Slava, Daniel. Slava. Paton Viacislav, adre, upro, hiarul i-a avut, tehla, tavșcho, ragi vor da ti mogu. Satvalit, gamo, hai. Satvalit, da. Blanje, da. Sakura, cum. Meac, movedi, imis scara, runga, gacinut. Movedi, tragedia, una, mogi, hoet. Es tragedia, romel sim, schwer, plicari, ak. Da, Valik Islam, Dacă au și rebitarii, este tragedie. S-a primit o istorie, o alegere. S-a ținut a carmo suluar, mitorul meu smart la tragedie, are sa cartvelul stuis. Sergienkos, departamentul din Monacemit, Marto Kalakčiatura și Othasos Darua, pirovneba, covolțele urat, igupeba, acte urim ceveli. Dar mi-a fi reclamă, suagete, partante, reclamă. Rom, ce a picat, halho? Ce-a zis? Estroiz gareșegne, baut, baut, ყველაფერი რეალურია, ოღონ ერთი მამის სახელი და გვარია შეცვლილი, დანარჩენი რეალური პირია ყველა. Აი აქტიური ისტორია თუ ესე უნდა მოყვეთ. Შო? Ეხლა შემიძლია თამაში ხო და დავიბენი რა, ეს აგუატირე და მოიგე არცი და მოიგე. უნდა გავიცინოთ ხო, ჩვეულებრივად თუ გავიცინოთ თუ არა ბატონო სლავა, გითხარით, გვიბი. ბატონო ვიაჩესლავ, შეიცვალეთ, ეს ვარსკვლავობა ცვლის მე მგონი. Davidscot. Anu, tkven mzat khart rome chavto dro. Me tsarmatebebs gisurem. Uke uke sevdiana tvar, uke sevdiana tvar. Tsarmatebebi. 3 2 1. Valikich rusul skolashi stavlobda. Im dros aktivuri mtsvelebi isjeboden khome. Amovisuntke, ეს იყო ამოსუნთქვის სიცილი, ღიმილი. დაწყება. ავიდან დამძაბა. ყველაზე მაგარი. ყველაზე მაგარი დაწყება, როგორ გვეცი თუცა. აი, აი ეს თან ისტორია რომ უცებ იწება. Და გადასვლაც კარგი. მაშინ არის ყველაზე. Არა, მე მაინც ვერ ხვდები ჯერ, მაინც ეს ტრაგიკული სახეა. ანუ ერთ ტრაგიკულს ხوارტ ეხავს რომ ვიცინით. აი, ამ სიცილს თქვენ 50 ლარი მოიგეთ, ამას გილოცავთ აპლოდისმენტები. ხო. Odi movisminot tragikuli istoria. Da icet. Adamiani qeba istorias, kas 3 ki ara da davitsqot, ratunda amas atsla. Da sabchota moçapitsus amoralur qopa kseva titleboda papirosis moçeva. Amitom aktiuri moçebis biçebi skolis uborniashe shedievden da ekachebodon ik papiros. 60-iani tslebis kommunistori skolis ubornia gameiqoreboda ase. Ori unitazi aktiuri 300 chapsmel moçapeze tsqali Grafiki, dilas hagamos, meti ara. Khoda, pirol gakvetili da meoremde shegezlo unitaze dashdarliqavi da mgosanis pozit mogetsia filosofosis. Mesami gakvetilis daqebande ukve 1500 metri morbenalis tayeris poza. Ჯერ არ ყოფილა რომ ესეც სევდიან ისტორიაზე ამდენი ეცინოთ. თან არ უხარია რომ ვიგებთ, წყინს რომ ვიცინით. ხო. 100 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები ბატონოვიჩის თქვენია. ვაგზელებ, ხო რა თქმა უნდა. ეს ის იმდენად ის სევდიან ისტორია უნდა გაგზელდეს. 3 2 და 1. Და როდესაც უკვე ჩაპონჩიკტებოდი და ჩაპერაშკებდი დიდ დასვენებაზე უკვე ისეთ პოზაზე იღებდი უნიტაზე დაждდებოდი ასე ვითომ თოთლამ დეიჭაბა პადოშა თოთლაზე მე ვერ ესდი და ჯომლუკმაზე კუკა. ორას
Hipnozis zala. Hipnozis zala. Ძალიან მაგარია. Მე მომწონს. 200 სილარი თქვენია, ეს კარგია. Მე მახსოვს წინაზე ვახო ბიჭიკაშვილი იყო, ხო, რომ ვერიკავებდა და ხო, ვახო ზარა. Სკამი მოწამლულია. Სკამი მოწამლულია. აი რაშია საკე. ვაგძელოთ. 3 2 1 და ამ პერიოდში უკვე დიდი დაცვენების შემდეგ როდესაც უნიტაზი იღებს უკვე ფორმას, წყალი არ არის, კონუსის ფორმას, ერთი ხეოფსის პირამიდას ემგვანება, მეორე კლეოპატრასი. Და დიდი დასვენების შემდეგ ჩაანაპასა ვალიკისმა ორი ნომერი პრემის სოროკი და ჩახვილა ფილტვებში 0.2 ნიკოტინის კვამლი, ჩოუშვა და გეიღო კარები ამ დროს და შემოდის უბორნიაში სკოლის დირექტორი ნიკალაი. Rauk, da, gavaget, da, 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 ეგ anti-tambakuri companie are zda una gagzildes. Rogor mesmis, tkveni aplodismentebi. Aș movemzadot. Savita. Shemevida skolis direktori, geigo chechmis karebi da Nikale Ptitsovich Arabidzenko shemevida direktori skolis. Deibna qela moçape, aratsqla, aratsiva qela deibna Valikichma utse, beigo da cheikhata sharvali. Da daskta unitazi tsqlnu deizakha unitazma. Da, ragonia, tkven. Kido kargiro, Kleopatras unitas daakhta, tu ara Kheopsis upro magali da krupni iqo. Tsamevida lava, is lava tsamovida Kateridan, romelits. Tkven tsarmoidginat, khalak Pompeiski ar midioda ukve, skolis ubornias deephara. Valikis napasi aq chartmuli tan da, arusas gatitslebulia ugurebs direktors. Mi vida Nikolae Ptitsovich usvabs tavze khels da euneba. Nu tskhvenia es moçapisvis dashvebulia. Ai eg aramzadebi da khuliginebi. Igeni arian danshaveebi da shen gaagzele da. Valikits napasi roatsa. Sheileba me vtkva. Zanet. Zan kargat midiodit Batonov Vyacheslav. Magram boloshi ai am utsmatsurma, ase rom vtkvat. Am scena, am apucat cu laperi. Da, s-a ieșit cu la monatile, mi-a dat apă trilorom, modit, cel scoit nu-i humre, pentru că în zanțul de reacție, cu camaze, ki de vești hlager, Adamien Zan, care gat midiu de da marti, va ce gezlot, cu nata silari smogeba. Magram, nu. Tavari rom, homgaiget, cigarete scuerpli. Ho, cigarete is propaganda, cargia, armoțevis. Alia, vidi, va doma, vom zare bisat. Alia, de dimineața la Kidel, de la Dimineața la Sanze, de la Kidisia, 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 ჩემო გიორგი ძალიან მეწყიდა. მე ძალიან მეწყიდა, იმიტომ რომ ძალიან კარგად მიდიოდა და ცოტა დაუფიქრებელმა პატარა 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 ნაბიჯმა შვენივრად ესე აწყობილი თამაში ჩაშალა. ჩამოანგრია. სახეზე და გეტყოთ იმას. რაღაცა ეწერა აქ მოგების შემთხვევაში რაში გამოიყენებ თანხასო. შევიძენ წყვილ ხარსო, ერთ დავარქმევ კომედის, მეორე ეს არხსო. კომედი არხი ორი წყვილი ხარია. და მაგარია, ხედავთ. ო, მაგარიაც კაი, ანუ სამი კომედი არხი მაგარია. მაგარია. სამი არ მოვიდოდა ბიჭო. არ მოვიდოდა. Რომელიღაც ამოიღე, ა კომედი მაგარია, არხი მაგარია. კომედი ამოიღე. არის, ნუ სამწუხაროა, მაგრამ მინდა ყველა მომდევნო მონაწილე მიცოდეს რომ ვის შეცდომებზე ვისწავლოთ შემდეგმა მონაწილეებს. Არა, არა, ესე არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ისეთი ის იყო, აი ზან არაესთეტიური სანახავი ეს ყველაფერი, რომ ხო, ნუ არაუშავს, გავითვალისწინებთ. Და დამაღონა. გავითვალისწინებთ, არაუშავს. ახლა კი შემდეგ მონაწილეზე გადავიდეთ. ეს არის რეზო არსენიძე, აპლოდისმენტები. Arabișoș, nu vă
Ei sau, ho? Hanzari roi gata, mete na patronii. Ho, ai gata, ho. Am vaxenda. Ezo, ram de ni moi gata naze? Otxasi. Otxasi lari. Voi sa cine clam ragat skizeri a kimeshi anketashi ro arsua, ho? Ho ars. Ez chama ubralot. Hai, mergeba, eu la dreapta. Am ghide, am stat pe limba, ce am sucat. Am sunt ca. Stat horebele al cutai stibilis. Ho, ce au levit? Etiota, stibilis, ce au levit? Ara, orivesit horo. Orivesit horo. Ar dau et evit? Am stibilis horo, dar cutai stibilis la paracop, cutai stibilis la stibilis. Stibilis mi-a stat horeba, dar cutai stibilis la paracop. Ai stat da harge. Ramdeni moi gol. Hasila. Națiile, iradim, orivesit, s-a zărat, dar sudi era perida. Națiile, s-a cunoscut pe Poncica Dauric. S-a înainte hobby gag zili isev. Ei, tau isto. Mașina zili îmi conda hobby da. Zili isev. Este clar unul gândit de zaptarie. Are. Argi Ivanoc, argi Ivanoc. Argi ormuzati da, ceavi cu ce tu ara. Dar să curăm ormuzati la. Argi. Ce ai gustat David scot? Să curăm scol cu. S-a înainte o să gemune ba. Că mă unde vitegam voi urce vite. Romzi n-au scolul meu de zebna. Ideali calian ca ați de cali. Ho? Ho. Ce e gerovit asta microfon? Dogori cali este ti, magali tu ce ulebri. Tu arac mi-ți spun. Eri arunda conde, sahez da pehevze, dar am șunul. Ho, modi jobia David. Hasia tu gagui puce pe care gagui puce. Modi David, trezo, trezo, trezo. Țarmatebs, gisurep, sami, ori, erti. Brazilia ma calma monțela, ce mi-a mai asetat imagaruari, o să ați oșit dihni sinuat odi ce mi-a mai Kogos pehebic, este din ețeba, ruam bobne, megonac ai, omana rodau cu dizuie, uceos muhlebs de kepaze, uceos tragi. Tfiliș, mozdrav sexualuri mania, imam des od hiadam iani gau batiura, me bebia ilico da ilarion, asta de tazara leul zurigel. Mei serti nehu ce mi-a guardat, asta de mama libuzi. Ce mi-a mezobel, sinarin țara inax, da rodai la varagem și joga sadlius. Ești nasun, solic, aus, narzec, nani, teliu bani, mă rog, ești tu, ești zedne, ești mara, mă ugia. Oți de metor metri, ți-a zis, mă arunci, am și jos gaia, gimbal. Dacă ți-a zis că eu uitru, mă zise guapare, zise bila, da, sub bucatro, ai, titcos. Se gvați, mă dis. Titcos, un herhulit, chiar are eu. Ne pirate, ti maze gamețina, nu, ijogaze, da. Ți-a zis că eu uitru, mă rog, mereți, ți-a zis. Ți-a zis, mă tistă. Cargia, rezormă, da, ți-o are șenia. Aplaudismente, mi-e gobre, bă, aplaudismente. Dați cum am dat, v-am zis. Mașin, samim, ori, sensațiuri informația, perma și romani și tarce de daliari, cum am ales să acutar cu arțeze mă gruhta. Țalia, nu oști crossword de bișef, se va caciu de basaut, hartua ce vin soli, bada la mazi, login și crossword de bișef, sunt los. Și n-a ganisi la mazi, iar aici visa s-a interesat și și craga. Cușin, corțel și au de patar zali, n-a rimas nici o și zemați că le ce am ortemi mi ulos. Sam șobi iar și mușau, tormetiz el zali, nu, sam ediți nu ganat leva aram, mă bile, mă gvasi, rați meci plari, mă gnați oet. Carl Schwitznop. Ai geunebi. Zan. Zan Marti informebi ak mobikre. Zan magare. Zan moidgino ragatse. Zan magare. Ise 32 წამი მინდა აღვნიშნო ზუსტად 32 წამზე. Ვერა ხუდეს მერ მოიფიქრებ ეს თხულობა. არა ეს კარგი იყო, ეს მასალა კარგი იყო. Ise 32 წამზე და 100 ლარი შენია. ეს ხო ხუმრობა. აპლოდისმენტები. Ეს ხუმრობა იყო, ხო? კარგია. გააგზელებ რა. ჯერ კიდე მე იურდიულზე თუ ვერ ვიშავ, სამსახური მომიწევს მე. კი, ვაგზელები მოიგო. 100 ლარი. ეხა 100. 100 ლარი არ გინდა? 100 ლარით საქში. აა, გააგზელე ასო კარგა მაინც. 100 ლარს. გავაგზელე. ხო არ მქონდა რა მოვიდი, აა. აა, ეს ხარ მოსულია, გო? კარგი ბატონო. Aba, mașin sami? Ce, așa, vărgășele, ora să le-ai țar cobus. Mașin sami? Ori da, erti. Ceva mazofistebs. Tu cadas nacur, țalci da ahciot, mă gimnighete pe bat. Ia poneli, urevda țar, țeras, tișcarze, ezoși au izaglia, da, uelga da, e cuita, și eu da, tu ești noda. Șampun, cliaris, carfis director, zi, am bomero, magari cliari. Kogo... Kogos, uite, nu-mi bunebri visila mazera, are gheu, gheu, zurg zero, tamo, oboda, haos, idam, ker, tanak, chanchkeri, ona, dau shorti, male, imitoro, bude gheu, gheu, tamo, tchal, mazur, dacă oveli se ctin, kada, paria, ham, patara, mezcle, tau, toalev, se scuili, a prost. Te dal, ma dat, ma gaza, fulze, gai, uite, da, bunagisi, nahali, range roveri, dahto, razo, am telizantari, am talot, sulma.
Ho, cisperi deputatebi martoken tsariqlian. Chems chems asakshi es normaluria, ambobda Zakaria mkharzeli rotsa sakmeze daistres. Mosamartle Zairas kmari qoveli seksi tsin ambobs frazas, kthov taudgitsa samartlo mobzandeva. Ah, radam katsri kharkholme, ai ai rogorim katsri kha, vitsi, ai სასამართლო მომწერ. Ან არც გეშინია. იურისტი ვარ. ისე. იურისტი ხარ განათლებით? სწავლობ. სწავლობ. ანუ საკუთარ თავზე ხუმრობ ფაქტობრივად. არა, რაცო. მე კარგადა ვარ მაგსაკითხი. შევიფიქრე. კარგია. ჩავერძები თქვენ დიალოგში და 200 ლარი შენია, ამას გილოცავ და აპლოდისმენტები. ო, რა შეეხება 32 წამი, აღარ იყო ბოლოში ვიყავით, 50 წამი იყო. Dăupicitet, ora silari, gauk, șegizile, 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 Gau, și nici gata să scoate ia. Gau, ne scoate. Ce scoate? Tamars. Cum ar trebui ora oda? Ara ora, ubrod mi ar meti cineva atare. Iba dona. Cum ar ale? Cu picro pro. Anu var cei marto er ciuri de tu car. Ara ara. Hola, bine, mi-a ascuns tot. Și cum rova bia serot. Ha? Iis sami cum rova ascuns tot, da, vita scoate. Gada va trei alot. Anu scoate tamarsi. Gada va trei alot, tu rauc nas. Gada va trei alot, scoate scoate lii tamarsi. Aha. Apoi da ora silari. Gilotsau, gilotsau, șenierii, ora silari, samtuz, tot am dat din gol. Atski, dalie cargi, nici magloba. Am dat Nu știu, cine așteptă că vorbim mai ori martalii, am agra mai întâi mogea bolit, am avut de câteva ori celul am avut. Dar iar magari gata să mă da, mi-e greu monatile o mand. Așa se schimbă din monatile, amiran magari. Minda, Guinda, Argia, Argia, Ibaton, Argia ro Guinda, Uketesi da Uketesi, Ibatono vano, Uketesi. Nertma atiatasemi da milioane bi moga gebi. Madlot, madlot. Akara gua kuplot milioane da atiatasis. Madlot genat zole. Sashuale ba magram. Ito zole. Zale kargi se gakt, gadav khede sa intereso anketa si shefubuli agatse. Magaltet ideali kalian katsi gitseriat Nika Guarami. Ibatono. Man nici ieri da im sahura iz roachuka baush sa ai magas didi gamokhmaureba moqva qualga gas instrumenti da am iz ara me pikre samsakhuris daqeba khu arginat ara ara vapi vapirebdi mara ar gamogivi ar gamogivi ara asaki ar miqobs kan mogebi shemtkhovashi rashi dakharze da viqidi rusuli tsarmoebis automatka mets ver bzleba vada romeli marka ginda Jiguli. Soli una moga guainot, el zic sode. Pirueli machangali orme. Iset gagirige. Soflis gogos gagirige. Iset gogos meda me marta e clagete. Salom e bodisi. Dar mi scot samim, orim, eti. Vedzebe da vedzebe, soli minda iset irom. Ezos gari taripos gamusuli da martlas miuageni. Martlas miuageni. Da, mă uit cu ane. Da, mă uit, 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 mă uit
Zamoi cu ani, zamoi te jolis gătuie nebun. Dar ce amoi cu ani da? Ui răcai calacii au, tva. Swaz mi tu arăferi ar da ujero. Am bub da calchiu, cu am și aga xoulio. Zesta pornigo nebii, cam mi-e te jolă. Xoda, şam de tvilici zamoi vedit. Tvilici zamoi vedă gorzo, u axlau de bit. Sal mi gău, ram se jor somit ra. Meu tari malie chavalt axla. Cu tăi zerga ujio, jerdă rugur chavalt malieu. Mihail Saakashvili chamovida terjolashi meore. Miveți ex-președintan da, s-a interesat cum roba golul de balbat. Rătcoa unde va gzelept? Aveți zile să asuiți, cu iaharuiți, cu imasetele la gând. Ara rătoc, ai ochiul, ce am avut da, mișa da? Da, vizi ochiul. Pe multe gata, mă gata, da, vizi ochiul. Ce am avut da, mișa da? Meure, crugze, președintova zeroi, crida că ești, pe multe gata, mă știa, terjolaș. Vădă? Ai? Ori ți-am și voge buni puli. Orți am și. Ecla, ce te rogam să nu, vă nu, e că ești gai mi-e vorbă. Ara, rato, cargi, cu asilari, cu enia, e cargia. Vă nu, gau să nu, ise vă. Meetingi chat ar da, da, gata. E mult timp să mai. Da, ar da, ar ce mă îmi pare că mi parcă. Ale copa tot, gau să nu, ise vă ise. Cu enia sărcheuia, vă nu. Da, bag zelent. Sami ori. Erti? Da, pe burti, tamașis dros, care și uite că s-a stat uli burte mă ugherie, vă nu. Dar mi-i tra, mele rău. Ora silarit stuenia, e să strapa genera, uite, și uite, ia. Carmia! De mă-mțos. Ai, Ce? Da, murbis i-a dat. Sam și e piruari pasat. Argie. Alego. Ardam taure bulagi. Ardam taure, ardam taure. Otra silaria. Georgi, rat cu aici mere. Ara finali, ața silaria, nici ne pare finali. Anu agzelept. Otra silaria. Mai trebuie nerti rat cu mere. Da, e harjo bi ața silaria, mă uigot magi. Argi, mașin, neregat, uite mașin. Ara, modi tu coat mașin, argi tu coat. Ho, tamaj gare tu coat. Tamaj gare. Aba, rat rogor sunda, baton amira. Rat coat, huari, samși ertio, tu coat. Mă uitari, magangari și didi hani, roi, mă uitari, ce am tuis. Хода как зелдеба киде ме утхари. Хода санам ме викнеби президенти. Самши ერთი უნდა იძახო შენო მე მითხრა. Да არის, არის ასე. Агар იძახოთ, агар არის. Або ჯო ვერც ამან ვერ შეცვალ ანგარიში ახალმა და. Авара თუ შეცვალ. Тамаш гаре. О, карги, сори ვქენით რო არ დაუკარგეთ დრო. Карги იყო რო არ დაუკარგეთ დრო. Ахла კი 1000 ლარია ძმა გძლებს. Ехла წიდე გავუკეთებ შესავას პატარას. Ехла უნდა ვიტირო, მე უნდა ვიტირო. Trebuie să rogați cu el o tiri. Hai să sa ținut bătut. Trebuie să cartulos. Magram, rogori, coiți, simamri, gardametsuala, da. Sidedri, tiroda. Da, rogor, mimația, mea, mas, ramodini, mea, praza și. Minda, ghid, frate, să. Praza bi sidedri sa cartulos. Da, vii, scot, ibat. Tamașop, tu. Tamașop, tamașop. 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 Zadvart. Bibaton. Abat zarmatebebi. Simamri, garda mețoală, da, mă uita, snobarom, garda mețoală, da, ca vikeci, da, ce mi-e ugle, mi-e vedită, roșie vedită, hla, iri ce mi-e sidedri. Galenige, gaco, la domnul de galenige, ia se udro, gaco, iertuie și ia se rtițlis ca se vodi, gaco. Amirani, rugurgi, guarda, cu el garmic, gaco, ce-am să-i ugneva. Ehla, ta, igua, ne-ra, igneva, ra, igneva.
როცა გაჩერდა, შეჩერდა, აი, მივედი მიცვალებულთან და მეუბნები. იასონიჩი, როგორ სვამდით ხოლმე შავღვინოს მე და შენ მეუთხარი, როგორ ჩამიგორებდი ლოგინში, შენ გენაცვალე, შენ ჭირიმე, რა დამავიწყებს ამას. ამის თქმა და წამოხდა სიდედრ ისევე და ეხლა ჩაიგორე ლოგინში, კალენიგე რა იქნება. მესამე დღეს შენ და ძამო ამირანი და შავღვინოს ვით რა იქნება, რა იქნება. კალენიგე, კალენიგე, კალენიგე. ამირანის გარეშე რა გამაჭერებს? მე მტირო და tu imi da vechar ca vige. Raga ma cere, raga ma cere, raga ma cere. Dam zime istoria iho. Umori ko iho istoria si magram tot zali ni se tiu. Satira iho. Satira zali. Da bolos rasiu am shrieti. Baton ma amiran ma tamers ma umata. Ez gamoi khata tavis tmebits datsuda ramde. Egla qolaperi na igonu mag dros mara. Tu ar undat ro gaitsino. Samtsukharot, samtsukharot zalyan kargat mokhvedit. Mai zar geitsinemen, kho? Kho, ai, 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 sakhebze, arts gatsina. Ar shemdegi tsudi ari qo 400 lari. Chemis arits shegezlot zagegot. Magra mesmis adamianis ambitsia tsinaze 1000 moiko, ekhlats 1000 undoda. Ara ushavs, batono amiran, gadasarevi tamashi iqo. Samtsukharot dges tankhis garashe mibzandebit, magram kide gvestumret da darzmnebuli var tankhi tsabzandebit. Kargad zandebodit. Chota natsqeni tsavide, magram chven ar ese ar var. Ro moqobili ro ეს არის იუმორისტული game show, ამიტომ თვითონ წესებიდან გამომდინარე. ყველა ვინც აგებს ყოველას რაღაცა წყის, ესე ხდება. ჩვენც ხო რაღაცა წაგვიგია ცხოვრებაში. თან არჩევანი იმაზე იყო, შეიძლება და გაჩერებულიყო. შეიძლება. აი მე რატომ ლაპარაკობ, მაგრამ გიო? მე რასვამო, ფიცი? თუ მაგ რატომ ლაპარაკობ? მე რასვამო, ფიცი, ისა გიორგი, ანუ ის სააკაშვილის ისტორია. ვისი? სააკაშვილის ისტორია. ექსპრეზიდენტი. ხო, ექსპრეზიდენტი. ეს ისტორია რომ დაეყო რამდენიმე ნაწილად შეულებრივად ისე ვიყავით უკვე განწყობილი და ანუ სიცილში გადაზრდილი იყო ეს ისტორია რომ ნებისმიერ რაღაცა გაეგზელებინა უკვე და რაღაცა ჩაემატებინა თავისით კი გაგვეცინა იმას ისაუბრა ნუ ახლა ეს ძალიან ისეთი იყო სხვა მიმართულება იყო ძალიან სხვაგან გადავხდით ისე ჟანრობრივადაც და ამიტომ ნუ არაუშავს არაუშავს მე მინდა ესე სუბიექტური ვიყო შეიძლება ბოლო ლუკმა თკბილიაო ამბობენ მე მინდა მოვიწვიო შემდეგი მონაწილე, სანამ სახელს ვიტყვი, მინდა ვთქვა, რომ ჩემი ყველაზე საყვარელი მონაწილე ამ გადაცემაში, ყველაზე მეტად დამამახსოვრდა ამ გადაცემაში ეს ადამიანი და ბარემ სახელსაც ვიტყვი. ბექა მახაჭაძე, ბეოს იმიტომაც არის ბექაც კლუბ შოუში კლუბ მე იქაც ვნახე ბექა და გადავირია ესე მომეწონა აი ესე მოწავ ძალიანაც კარგი როგორ ახარ ბექა კარგად მშვენივრად ძალიან კარგი ეხა 1000 ლარის გარეშე არ წახვიდი აქედან არ გადამრიო იცოდე ეხა ხო შენ რამეს ყიდვა ხო არ გინდა ისეთი კაი შეკრული 06 ან რაღაც ეს არა აქ მოგების შემთხვევაში ოჯახს მიუტანო და ოჯახი იყიდეს ალბათ 06 ხო ხო და ნახოთ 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 წარმატებებს გისურვებთ ხო მე წარმოშობით თუ არ სწორად ბათუმელი ვარ კი კი და მაგარი ბიჭი ხარ შენ ვიცი მაგრამ დღეს რა პროგრამა გაქვს ეს ჩვენ არ ვიცით ცოტა სულ მომარ ნერვიულო ბექა რადო და არ ვიცი შეგვიძლია დავიწყოთ დავიწყო წარმატებები. აბა შენიცი, აბა შენიცი. მოემზადე. 1 2 3. ესე იგი, ასეთ სიტუაციას წარმოგიდგენთ. ბიჭმა დაპატიჟა გოგო პაემანზე ტბაზე. ნავით. ოპ. Шуба-дуба, шуба-дуба. Карги иго. Джази умгри. Карги иго. Шеирчия. Карги иго. Моглоднели рис иго реакция. Гадасва иго, карги. Багагис.
Argia, urmăz da ati la rișenia, pe care argi da să-ți scrisiam. Vas arțul odim, vag zelept. Ho. Aba? I se unav și har. Sua pasul să-ți arme odim. Ara? Sua situația. Dat har? Ok. Ți-a uita. Ena moslechili zoro. Guri? Moslechili. Ha! Dolo! Gagoacția e clar. Ești aici. Ești cu zetul la juri, zirare. Dagoescne, taus dagoescne, urmă. Zoro, rogor, rogor. Vica, rogor. Dolo! Dolo! Ano, ești de martie, mi-i humroba, e gorom, mi-i bolot, zgasa, gebe, mare, mai e gecine. E, gana, uhti, și e gasla. Ai, me, țar, bagare, co. Asi, la ricenia, beca, carge, co. Iș. Ori, nihat, homo, ce gai, care. Aba, Sami, Hori, Eti. Rogor Nadirovs Niangi Tralsh. Marti Viari. Ora, carga, ai Marti Viari. Marti Viari, ce va merita? Marti Viari, agațe, evit, guacine. San Magari, ora să le mincem. Am Marti Viari, mă gândesc, ora Marti Viari. Ah, carga, e bun. Ora să le mincem, guacine, ora să le mincem, ratkva unda, va gzelept. Carine, va gzelept. Tul deba. Nahot? Erti? Ore da, sami. Situația Rembo, Sahlș. Alo? Ho? Mă udivar, visveo me bit. Aha, cargi. Dan, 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 dira, dira, dan, dan, da, tara, tara, tin, dan, da. Dan, dan, da. Pa, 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 pa. Ca, șa, șa, ca, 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 Pida pe getul șoulebrui comic ihar. Zan magari, zalian. Zalian magari. O să se la rișeni, aplaudismentele. O, cargia. Țin ața se la ria, dar ți-mi ne buliu aro șenia. Bagă mai în zdilo, vi s-a bavit. Agzele patas la ce? Agzele. Rembus. Agzele. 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 Damelo de magari. Erti! Aba, gama. Aba! Erti! Orre! Seme! Samurais, Zalian, Pastri, Hmali. King! Da, Ii!
Eha, uite ce au levat, ca au uite sau. Cali, oila, dar nebismir. Situația și mai înț calia. Tu dați trali. Dar unde trali cali? Da, bolos. Dar voi gine te fizicosis, fizicosim, mama catis, cuvertschel. So, Morgi. Vedi Pirulii și mogilul sunt ahalțes, țalii în gamihardar, ușa lui Urmoga Migheta, sahalul sa ciucari, hatasilari movige, dar au iscat arghasiet, argan, spovas, hiarus, bednir, star, au iscat orieta spotului țeli, coentul spotului, sicilis, tahimilis, montani, țeli. Și surat, o la jump pe lobas, ide, ide madloba. Rău, Talian Cargibic, este o dată, am fost scumbrobe, se sa, mișulovanie, da. Cera ce uzlia, ubralot, argau martla, da, tomga, dragat, ne-a iertat, mi-a tot, iseti humrob, zustat, iseti humrob, iar kunda, mi-a tot, mai inspirul gamodis, sot, a, upro, iseti unda, iosta, stulia, mai inspirul, sot, au camere midis, ne-le lau pe har, ați modihari, umoris, ca să. Irul, una gamo, sunt o racono, da, dragat, irul la trogamo, vida, iho, talian Cargi. Molodini konda uprometis, magram ar gaumart. Rezu Arsenidze, Kutaiseli. Kai biçi. Dona Edzino sek, ho ek biçi. Eget kargi biçia? Ho, kargi biçia ki, magram nu ra vitse es utsmatsuri khumroba, es tsudi ko. Es ko vitkhomre, es chemtvis ari zhan gamaghizianebeli, rats magalitat daemarta Kereselidze Vyacheslavs. Zhan kargat midioda da boloshi, nu Utmatul este situat, dar nu este situația. Este situația. Romelic, iradat s-a ambuprom, m-a atasat la utanta. Atasat la utanta. Ce e de la Slavas? Slavas, zanahlos, i-a atasat la utanta. Valic, ești istorie, ești hoc, da, istorie, anu, ce e sa pirmo istorie, ești. Gați, ne dăm o igă, se erteti. Ce m-a gălit în ațelia? Valic, ești. Anu, dresmeis, valic, ești, da, maglda.
Prostoret, Bolo, Zalian Miharia, dar spune-mi. Vezi, da, ultimul de Ideea este ca subiectul lui Knevi. Beckham, a cădat în daitsko. Hoi, hoi, se. Hoda, mob zandit, ak, te șeileva, zalien, zalien, didi, momam, lui saken, gza, ajem se nidan gaiu kalot. Erti, cu irit, gem și dobit.